خماوري ახალციხის ადმინისტრაციის შენობასთან ივანე ახალციხელის ქუჩის მოსახლეობის შეკრებას მოყვა. ისინი ქალაქის მერთან შეხვედრასა და საავტომობილო გზის სასმელი წყლისა და საკანალიზაციო სისტემის მოწესრიგებას ითხოვენ. იმ შემთხვევაში თუ ქალაქის თვითმმართველობა პრობლემას დროულად არ მოაგვარებს, ადგილობრივები ცენტრალური გზის გადაკეტვით იმუქრებიან. ჩვენ ვითხოვთ ივანე ახალციხელის ქუჩაზე წყალს, კანალიზაციას და გზას. არც ერთი არ არის მოწესრიგებული. ვითომ წყალი გააკეთესო, მაგრამ სინამდვილეში არ გვაკმაყოფილებს. ნახევარი საათი მოდის სულ და ამ ნახევარ საათში წყალი არ ივსება ბედროში. მარტო ჰაერი მოდის და ის ჰაერი ფულს წარს. გადავკეტავთ გზებ, ქალები და ბოშვები და რაღაცა და რა ვიცი, ასე უნდა ვიბრძოლოთ. ჩვენ სხვა გამოსავალი არ აქვს. თუ წვიმა ერთი კვირის რომ მოდის წვიმა, წყალი იცოცხლე მოდის მაში რამდენი ძგინდა 3 საათამდის. როცა მომჭიდა მე სოჭი კი დამიყენეს, იმიტომ რომ ფულს ვიხდი. იძია ვიხდი იმ ფულსა და 100 ტონას გავხარჯავ თუ 1000 ტონას არავის საქმე არ არის ეგ. მე ფულს ვიხდი და მოვიდეს წყალი. არ მოდის. არც გზა გვაქვს, არც წყალი გვაქვს და არც კანალიზაცია არ გვაქვს. ქალაქის მოსახლეობა ქალაქს ეკუთვნის, რატო არ უნდა ქონდეს ჩვენ ან გზა, ან წყალი, ან ესა, ვინ უნდა მოგვაქციოს ყურადღება? დაპირება იყო, არჩევნებამდე დაპირება იყო, რომ გაკეთდებოდა ყველაფერი. არჩევნების მერე კაცეშვილი არ მოსულა, გზა გვინდა, წყალი გვინდა თუ კანალიზაცია გვინდა. ივანე ახალციხელის ქუჩის მოსახლეობა ქალაქის მერთან შეხვედრას ითხოვდა, თუმცა მათ რაბათის უბნის წარმომადგენელი დავით სამსონიძე ესაუბრა. მისი განმარტებით ქუჩაზე გზის რეაბილიტაცია უკვე მიმდინარეობს, რომელიც ორ ეტაპად განხორციელდება. სამსონიძემ დღესვე მოსახლეობა შეახსენა, რომ ქუჩაზე დაპირებული გარეგანათება დაამონტაჟა, თუმცა მათგან მადლობა ვერ მიიღო. რატო არ ეუბნევით რომ აი ტალახში რომ დავდიოდ და რო გაგვინათეს და აი მადლობელი ვართ იმაზე რომ მაგას რატო არ ამ გლობა რომ ეს გაგვიშვა და კი გაკეთა მაგრამ სანამ არ დასრულდება რასი არისო დღესაც არ არის ჩემ განათება ხო გას ხო დასრულდება შენ განათება სულ ამჭიდება და მე მადლობა ეს შუქი ჩვენ უნდა გაგეკეთებია და ეს უნდა გააკეთეთ არა ელემენტარი გრაფიკით არის ეხლა ყო ვიცით ქალაქში ძირითადად გრაფიკით არის წყალი და რაღაც დროის ფაქტორზე იყო ლაპარაკი ნახევარზე 1 საათი მოდის სუდათ მოდის დაბალი წნევით და მე აუხსენია ხამ ხალხს რომ ძველი სისტემები შეიცვალა თითქმის 70% ქალაქში შეცვლილია ცენტრალური უბანია მარტო დარჩენილი მერის შემდეგ ივანე ახალციხელის ქუჩის მაცხოვრებლებმა წყალმომარაგების კომპანიის ადგილობრივ ფილიალთან გადაინაცვლეს. მათ დასახლებაში სასმელი წყლისა და საკანალიზაციო სისტემის მოწესრიგება მოითხოვეს რეგიონული ფილიალის მენეჯერის განმარტებით. ივანე ახალციხელის ქუჩასთან დაკავშირებით პროექტი უკვე არსებობს. გიორგი ბაგინაშვილის თქმით, საკანალიზაციო სისტემის მშენებლობა მიმდინარე წელს დაიწყება. აღნიშნულისთვის კი 400 000 ლარზე მეტი დაიხარჯება. აღნიშნულ ქუჩაზე საკანალიზაციო ქსელის მოწყობა ნამდვილად პოზიტიური ინფორმაციაა და სტატრის არც ისე დაჟე სულ ახალი ინფორმაციაა და უნებრივი ასფალტის საფარის დაგების მერე ხო აღარ მოხდება მისი გადათხრა ხო არასწორია და დაი მოწესრიგდება საკანალიზაციო ქსელი და მერე მოხდება ასფალტის საფარის დაგება ივანე ახალციხელის ქუჩაზე გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები ქალაქის მერის მოადგილე მოინახულა. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ საკანალიზაციო სისტემის მშენებლობა არ დაწყებულა, აქ გზის მოასფალტება უკვე აქტიურად მიმდინარეობს. სამუშაოები ნამდვილად კარგად მიმდინარეობს, თქვენ თვითონ ნახეთ როგორი ასფალტი საფარი კეთდება, ახლა და გამ დაამთავრებენ თუ არა ასფალტს. პირველ ფენას იწყებენ სანიაღურეებს, სანამ სანიაღურეები ბოლომდე არ ჩამთავრდება, მანამდე არ დაიწყებენ მეორე ფენას ასფალტის. ზაზა გელაძე ირწმუნება, რომ ივანე ახალციხელის ქუჩის მოსახლეობას ყველა პრობლემა მოუგვარდება, თუმცა მისივე თქმით შესაძლოა აღნიშნულ პროცესს დიდი დრო დასჭირდეს. ქუჩაზე გზის რეაბილიტაციისათვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 800 000 ლარამდე დაიხარჯება. შეგახსენებთ, რომ დასახლებაში სასმელი წყლის სისტემა და კანალიზაცია არ არსებობს. მოსახლეობა ხელისუფლებისგან დახმარებას წლები აითხოვს.